ძლიერი ტერაქტი საქართველოს მოსაზღვრე დაღესტანში, მახაჩყალაში 20 წუთის ინტერვალით მომხდარ ორ აფეთქებას 15 ადამიანი ემსხვერპლა და ასზე მეტი დაიჭრა. წინასწარი მონაცემებით საუბარია დაახლოებით 50 კილოგრამი ტროტილის აფეთქებაზე. პირველ შემთხვევაში ასაფეთქებელი მოწყობილობა მოქმედებაში თვითმკვლელმა მოიყვანა. მეორე აფეთქება კი მაშინ მოხდა, როდესაც ტერაქტის ადგილზე საგანგებო სიტუაციებისა და ძალოვანი უწყებების დამატებითი ძალები მივიდნენ. Სწორედ ამიტომ დაღუპულებსა და დაჭრილებს შორის ყველაზე მეტი პოლიციელია. ორმაგი ტერაქტი მახაჩყალაში რიგით მეექვსეა, რომელიც 2001 წლიდან ჩრდილო კავკასიაში განხორციელდა. ორივე აფეთქება პოლიციის პოსტ ალიასკა 30-დან მოხდა. პირველ შემთხვევაში ავტომანქანა ლადა პრიორა აფეთქდა. პოლიციელების შემთხვევის ადგილზე მისვლის შემდეგ კი აფეთქდა მეორე ბომბი. დაღუპულთა შორის პოლიციის 7 თანამშრომელი და რუსეთის საგანგებო სიტუაციათა სამინისტროს 2 მაშველია. 90-ზე მეტი ადამიანი ჰოსპიტალშია გადაყვანილი. საქართველოს შეიარაღებული ძალების თადარიგის ოფიცერი ზვია ჩხაიძე დაღესტანში მომხდარ აფეთქებებს რამდენიმე ფაქტორს უკავშირებს, მათ შორის 6 მაისს დაგეგმილ პუტინის ინაუგურაციას. 6-ში რუსეთის ახალი პრეზიდენტის ინაუგურაცია და მოდით ესე შევხედოთ, შესაძლებელია ეს იყოს ერთ-ერთი საჩუქარი მისთვისაც, ბრჭყალებში საჩუქარი, რაც გაუგეთეს დაღესტანში. დაღესტანის შეტაკებების ძირითადი წერტილი გახდა. თითქმის ყოველთვიურად ვრცელდება ინფორმაცია ამ რესპუბლიკაში მომხდარი სისხლიანი შეტაკებების შესახებ. ისტორიკოსი გიან ჩაბაძე მიიჩნევს, რომ ჩრდილოეთ კავკასიაში დაძაბულობა მოიმატებს, რადგან იატაკქვეშეთში გასულები რუსეთისგან დამოუკიდებლობას მოითხოვენ. ჩრდილო კავკასიაში ეს წინააღმდეგობის მოძრაობა ვრცელდება. თუ ის თავდაპირველად მარტო ჩეჩნეთით იყო შემოზღუდული, დღეს პრაქტიკულად მთელ ჩრდილო კავკასიის იმ ტერიტორიებზე, სადაც ნაციონალური რესპუბლიკებია, თითქმის ყველგან არის მეტნაკლები სიძლიერით წარმოდგენილი. ჩეჩნეთსა და დაღესტანში შეტაკებები ხშირია თავდასხმის ძირითადი ობიექტები, ძალოვანები არიან, თუმცა ზარალდება მშვიდობიანი მოსახლეობაც. მაისი ჩრდილო კავკასიაში ერთ-ერთ ყველაზე რთულ თვეს სახელდება. 2004 წლის 9 მაისს გროზნოში ახმად კადიროვი ააფეთქეს.